სამეცნიერო ფანტასტიკის უცნაურობები. 1944 წლის ივნისში ამერიკის სადაზვერვო სამსახურში დაკითხვის ოთახში ერთი ფანტასტი მწერალი, დიდად ცნობილი არა არც იმ დროს და არც მერე, კლივ კარტმილი იჯდა. აგენტები მისგან იმ წყაროს დასახელებას მოითხოვდნენ, რომლის მიხედვითაც ატომური ბომბის მოქმედებაზე დეტალურად აღწერილი მოთხრობა დედლაინ შეიქმნა. ეს პატარა ტექსტი იმავე წლის 11 მარტს ერთ-ერთ ამერიკულ ჟურნალში დაიბეჭდა და U-235-ის ურანის ბომბის ლეტალურ შედეგებსა და აფეთქების შემდგომ პროცესებზე იყო. უბრალოდ ამ დროს ცნობილი მანჰეტენის პროექტი დასასრულისკენ მიდიოდა, ამერიკელები ქმნიდნენ ატომურ ბომბს და უცებ სამეცნიერო ფანტასტიკის ჟურნალში იბეჭდება ვიღაც გაუგებარი ფანტასტი წერილის ტექსტი, რომელიც ბომბის შესახებ გასაიდუმლოებულ ინფორმაციას ავრცელებს. ეს დაზვერვისთვის იყო რაღაცა ისეთი შოკის მომგვრელი ინფორმაცია, მათ ჩათვალეს, რომ ეს იყო რეზიდენტი, რომელიც ასე აღშვიდა ინფორმაციას საბჭოთა მხარეს და დაიჭირეს ეს თქვენი მწერალი, რომელიც აღიარა, რომ გარკვეული ინფორმაცია ბომბზე ჰქონდა ნამდვილად ოღონდ რედაქტორის ჯონ კემბელ უმცროსისგან. კემბელი უფრო დიდხანს აყოფდეს აგენტებთან, მისი დაკითხვა იყო ძიმე და იყვნენ ჩართული ფსიქოლოგები, ექიმები, მეცნიერები. საერთოდ დასკვნა იყო შემდეგი, რომ არც კემბელი და არც ტექსტის ავტორი კლივ კარტმილი უცხოეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაში შემჩნეულები არ იყვნენ. გამომცემელიც და მწერალიც ერთმა პრეცედენტმა იხსნა დაჭერის. ცნობილია, რომ ედგარ პომ 1884 წელს გამოსცა მოთხრობა, სადაც 4 ადამიანი ჩაძირული გემიდან ნავით დააღწევენ თავს. ზღვაში რამდენიმე კვირიანი მოგზაურობის შემდეგ სამი ზრდასრული მამაკაცი კებინ ბოის შეჭამენ. ბიჭს ჰქვია რიჩარდ პარკერი. ამ ამბიდან 46 წლის შემდეგ კი ჩაძირული გემიდან მართლაც დააღწია თავი 4 ადამიანმა. ისინი ზუსტად იმდენიმე დღე იყვნენ ზღვაში რამდენიც ედგარ პორს მოთხრობაში. მათ მართლაც კანიბალიზმით გადაირჩინეს თავი და ეხა თქვენ გამოიცანით რა ერქვა შეჭმულ 17 წლის ბიჭს სახელი. მიხვდებოდით ცხადია. ხელისუფლება დადგა არჩევანის წინაშე. არ უნდა ამოიღოთ ჟურნალი გაყიდვიდან, ჟურნალი გადიოდა უცხოეთშიც, მათ შორის საბჭოთა კავშირში, ან არ უნდა შეემჩნიათ მომხდარი და დალოდებოდნენ მოვლენების განვითარებას. თვითონ საქარაფე. არჩევანი დიდი არ იყო, ამიტომ ერთ-ერთი რაც სადაზვერვო სამსახურმა მოახერხა იყო ის, რომ მოთხრობაზე არც კარგი დაწერა, არც ცუდი. 1945 წლის 6 აგვისტოს ჰიროსიმაში ჩამოვარდნილი ატომური ბომბის კადრების გავრცელების შემდეგ სადაზვერვო სამსახურის თანამშრომლებს კიდევ ერთხელ გაახსენდათ მწერალი კლივ კარტმილი. ეს პრინციპში ბოლო გახსენება იყო ალბათ, იმიტომ რომ მას მერე ის კიდათ ცნობილი აღარც იყო, ვინც ერთი წლით ადრე დეტალურად აღწერა ატომური იარაღის, ატომური ბომბის ენით აღწერილი სისასტიკი. ეს იყო ერთი ამბავი ციკლიდან, 1001 ამბავი, მე ვარ გურა მეგრელიშვილი. თუ მოგწონთ ეს ვიდეოები, ეს ჩანაწერები, ხოლმე მოიწონოთ და გააზიაროთ რათა მეტყვა ადამიანმა.